რა უნდა? ტატო, ტატო, რას აკეთებ ტატო, ტატო? სვეჩები შეუსვალეთ ჯეტაზე რა, მულას მანქანა არ და სვეჩები შევცვალეთ. კაროჩე ეხლა უჭმელია და ეზარება რა. სანამ ტატომ ჩემ ჯეტაზე შეუცვალა ოთხი სვეჩი, კანადაში მოუტყნიათ ურუგვაის ზანგი ელჩი. ტატო, ტატო, რას აკეთებ? ფეჩის რადიატორის წმინდავთ გოლფზე რა მეგობრებო. ძალიან მაგარი კაცია. მობრძანდით თქვენც უკვე. ხაშურიდან ჩამოვიდა ქარელიდან ჩამოვედი. ძალიან კარგად წმენდავენ და რეკომენდაციას გავუწევ ამ ხალხს. გენაცვალეთ. გამოგვიწერეთ რა კიდე. გამოვიწეროთ ტატო. თაგო, შვილო, ისევ ცომები სჭამ? ცომს სჭამ ისევ? მაკარონი მე რა. მერე რა მაკარონი იგივე ცომია. 5 დღეა დამის მაცივარში დგას მშვენიერი გაკეთებული წვნიანი სუპი რა პირი არ დაგიკარებია. გადავაქციო? და გამსაღებელი ვარ. თუ რა ვარ, გადააქციე თუ გაფუჭდა. გამსაღებელი კი არ ხარ, ის მეტი სასარგებლოა შენთვის. ძალიან კაი სასარგებლო არის ეს მაკარონი, რომელსაც ამდენი სასარგებლო რომ ყოველ მეორე მესამე გადამცდა რა. აუ გუგაია შენ ძმობას მეცა ვარ გადარეული ვარ. ბიჭო ამერიკა პატარათი წინ მეგონა რაც ხე სიმონ და ახლა გეიგო ორი გენდერი როა. სიმონ ქალი ქალია კაცი კაცია. რა თუ უნდა ბიჭო მაგას ინაუგურაცია და ფოიერვერკები და ამბავი და ეგ გოჭი შეწვე. სიმონ გამეიანე ეგ ბალახვანში ზაოჩი საბიჩხიაზე დიდი ამბავი რომ ყველა გეტყვის ქალი ქალია კაცი კაცია. არ მინდა ბიჭო არა ვარ მე იქანა წავსული სიმონ გაუქმე ავისავი წამოვადი ვაფშე. აი მე იცი ბიჭო ზურა ხო. კაროჩე ძმაო ჩემმა ყოფილმა შეყვარებულმა დამპატიჟა თავისთან ქორწილში. და რა ვქნა ერთი რაფერმე ვიქცე მიჩიე რაც ხარ. ბიჭო ჩემი აზრით კი უნდა წახვიდე ბოლო ორი წელიწადი ტყნა. ქუქსიკ. ო შეჩიქს. ბიჭო ამ შიერ კუჭ ნაწლავზე მე მგონი გავსდით ხო თბილისს. ბიჭო რა მე მგონი კი, და დაჟე ლიკოთის გვირაბსაც გავსდით. გავსდით, გავძვენით გვირაბში? ბიჭო კი და დავიწყოთ რაღაცა ესე ლაპარაკი აღარ შემიძლია. მithქის სული აღარ შემილია ბიჭო აგერ ტომ და ცხელმა ყავა ხო გამიხურა ბიჭო საკეთო ხლუპე ცხელი ყავა შიერი ვარ მთელი დღე რა. აი გემიოფლი რაღაცა შეგშია? ბიჭო არ ზრუნებული რა? კუქსიკ. ხო შეჩექსა. ბიჭო ეხა თბილისში რო ჩამოვიდით ქუთაისიდან. ხო ძმა. ვაფშე არ დაგვეტყვის რა. არც გვეტყობა. ხო. ეგი რაია, დაია, გამომიცვალე ეგ დამწვა, პირი და დაფუფქა ენა, ვიცი, ამ გამომიცვალე, ეგ გამიცი და ისე მომიტანე. რას აკეთებ ტატო? აი ბექამ ჩვენმა ძმამ მოგვიყვანა მანქანა, მოუხოდეთ ბოლომდე. შიტო კი გონა მოხსნილი და დაუყენეთ და მიდის რეექსპორტზე მეგობრებო და გამოგვიწერეთ. მიდის ლენინგრადში. კაი ხალხთან. ლენინგრადში. ე ყველა ფერი მოხოდილია. სად ხო ძმაო მაგრა გააკეთე რა. სვეტში მტარი მანქანა გააცოცხლა რა. ე გამოგვიწერეთ. მარტო შიტო კი არა ძმა. ძრავიც სამი ცილინდრი მუშაობდა, სამი არ მუშაობდა. და ისე გააკეთე რომ ახლა ექვსი ვერ მუშაობს. იგი? აი? ტატო ტატო ამიტომ რომ გამოგვიწერეთ რა. აჰა. რას აკეთებ ტატო? სვეჩები გამოუცვალეთ მულას მანქანას რა. ორი მანქანა ყავდა და ერთი მოიყვანა. ხო არა ვარ ორივე მანქანით მოიყვანა. ეს არის მანქანა, ეს რო დადიხართ აქ ადამიანი, ხო? მაიმუნობებით რო დადიხართ აქ და მულაბიდი წამოგეგონკაო რო ამით ყველა ხარ. წამოდი ეხლა. აბა გამოგვიწერეთ და დალ შენახავთ ვიდეოები. ხე. და ტატო ტატო რას აკეთებ ტატო ახალ ბოქსში ტატო? აგე უკვე მოინათლა ეს მანქანა. ამ ბოქსს გავაკეთებთ ამ მანქანას რა. აა. და გამოგვიწერეთ კიდე. ავთო დავხმარე. მეორეც დავაწინაურებთ. ეს ჩემთან ერთად არის. გამოგვიწერეთ უკვე. ახალ ბოქსში გადმოვიდა ტატო. გამოგვიწერეთ რა. რას აკეთებ ტატო? გამარჯობა მეგობრებო. სონატას ბატარეებს ვტენით რა. დაუჯდა ბატარეები და ეხლა ვტენით. საბოლოო ტატო? ე, ასეთ მდგომარეობაშია ბატარეები. გამოგვიწერეთ რა კიდე რა.哎，兄弟兄弟，现在几点了？时间告诉我。ეგ შენ ღამურა ჭამი. შენ ბიჭო ჩემზე რა თქვი? ვინმე ჩინური კონფუცი არ შეგეშალო. მე იცოდ მე ზაუდელი პელონგიჩი ვარ. მე. სალონში ვის იცნობ რა ეს მარტო ვიცნობ, ვინ გინდა? სალონში ბიჭებს იცნობ? კი, აბა. ვიცი, იქ მე-14-თან იცი ბიჭო? არა მგონი იქანე, მაგრამ შუქნიშანსთან ვიცი. შუქნიშ მეტონებთან იცი? ბიჭო, წამოდი, გეუბნები ქალაქში მაგარი ექიმია ძმაო, გეუბნები. ო, სამკურნალო იუმორი როგორ ახარ? გამარჯობა, აბა ეხა ექიმო. მოკლედ გუგა არის შეუძლოთ რა ხდება და მეც ვიცი ახლა პატარა მედიცინის იგი და ჩვენ რომ მაშინ ვმკურნალობდით, გახსოვს? აა და ახლა ვერ უზამთ ვერაფერს და ვერ მოვაცოცხლებთ? კაი რა არის ეს? ახალგაზრდა ბიჭები ხართ, რა გჭირთ მართლა? რანაირი სამკურნალო იუმორია რა არის ეს? ამით უნდა მკურნალო? რას უშვენ ეს ბიჭო? დამალე. მოდი აგერა მაქვს მოწყობილი. ეგი 900 ლარიანია, ბიჭო, მაგარია. ეგი უშველის? უშველის. გადარჩება ანუ, ხო? უეჭველი. აი ხალბოქში მოართვეს ხიკალი და ტატო რას აკეთებ ტატო? ვუკრავთ მეგობრებო. ეხლა გავისტუმრე მანქანები. ვკეიფ ვუკლავთ. საგუნდში აღარ ვხიკალი? შეგერდიცო, შეგენაცვალე. გამოგვიწერეთ რა. გამოგვიწერეთ ყველამ, რა თქმა უნდა. და ახალ ბოქში გადასვლა მიულოცავთ ბექა ტატოს. მომღერლები მოვიდნენ ტატოსთან, ტატო ტატო რას აკეთებ აბა ტატო? რა ვიცი, ჩამოვიდნენ და აგე ფეჩის რადიატორს უწმინდავს და აგე მეორე მანქანაც მოგვიყვანეს, ამაზე ელემენტები უნდა შევიცვალოთ. მოდით ტატო მოტორში, ძალიან მაგარი ბიჭია, ყველაფერს გაგიკეთებთ რა. ეტყვიეთ ტატო მოტორს. ეხლა გამოგვიწერეთ. გამოიწერეთ. ბიჭო ზურიჟი. ე მაგ ტელეფონი სად ქონდა? ავი მისდღე მჭიროს ჯიბე დაღლეტილი დადიხარ. საიშო მანქული? ბიჭო, ილონ მასკმა გამაგზავნა სიგარეტი და ხურდა შედვის შეიტოვეო და რამდენი ხურდა მომრჩა აი რა. მაგიანი მორჩა, ცოტა. მომეს ბიჭო. ნინი, ჩემო ძვირფასო, მე დიდი ხანი ველოდი ამ მომენტს და გადავწყვიტე. ცოლად გამომყვევი? ვაიმე, კი, მაგრამ ბეჭედი? მე იცი ორი დღე გამევიტან ლომბარდიდან და ყველაფერი იქნება, ბეჭედიც იქნება, ყველაფერი იქნება. წამოდი შენ ჩემთან ერთად. ტატო ტატო რას აკეთებ? ფეჩის რადიატორი გამოვწმინდეთ მეგობრებო. რა კაია რა შენ რო იცხოვრება? ტატო ტატო რას აკეთებ? Toyota Extima-ს ელემენტებს ვაკეთებთ მეგობრებო აი ასეთია. ტატო ტატო რას აკეთებ? Lexus-ის ბატარეებს ვამოწმებთ. ჯერ უნდა დავსვათ და მერე უნდა შევამოწმოთ. გიქსო გიქსო რას აკეთებ? დიაგნოსტიკას ვუკეთებ, ეხა პრიუსი მოვიდა და ABS-ის პრობლემა აქვს. და ეხა გავიგებთ ჩვენ კომპიუტერით და ჩექსას ჩავაქრობთ რა. ნებისმიერ მანქანაზე, რავი თუ დაგჭირდებათ, აი ჩვენი გვერდი არის შეეხმიანეთ და აი ხუთიანზე ყველა მანქანა შევამოწმებთ. მარტო მანქანების არა, პრიუსის ელემენტები, რა ვიცი, ნებისმიერი რაღაცას აი ხუთიანზე შევასრულებთ რა. ეს ვიდეოს, ამ ვიდეოს თუ ნახავთ ყველამ დაალაიქეთ და გამოგვიწერეთ ამ გვერდზე წამაგრდეთ რა. ტატო ტატო რას აკეთებ ტატო? გამარჯობა მეგობრებო, ფეჩის რადიატორსა ვცვლით რა, შევცვალეთ უკვე და ეხლა ვაწყობთ და გაიმართება რა მანქანა. შენ რას აკეთებ ავთო? მე ვეხმარები ტატოს მეგობრებო. წამოწოვლა შენ? წამოწოვლა. საღოლში. გამოგვიწერეთ რა კიდე რა მეგობრებო. ტატო რას აკეთებ ტატო? შიტოკი იყო დაზიანებული მეგობრებო და ეხლა ვაწევთ, ვაღდგენთ და გამოგვიწერეთ რა კიდე რა, ვისაც გსურთ მობრძანეთ და შეგიკეთებთ შიტოკს. ტატო ტატო რას აკეთებ ტატო? ელემენტების კონტაქტებს ვწმინდავთ და ელემენტებს ვწმინდავთ. და ელემენტები შევცვალეთ ზბორში კიდე. ზბორკა შევცვალეთ. მე ზბორი დავაყენეთ აქ. ტატო არ ჩერდება დილის 7 საათია. ტატო ტატო რას აკეთებ ტატო? შეჩევი შევუცვალეთ მეგობრებო და ის ფეჩის რადიატორი გამოურეცხეთ ამ კაი მანქანას. ა და მოვიდა ხუთს ესე. და მოვიდა ხუთს. აჰა. ავთო შენ რას აკეთებ ავთო? მე ფეჩები შევცვალე მეგობრებო და გავუმართე მანქანა. გამოგვიწერეთ. ო, ტატიკო! ჩემი ბიზნეს პარტნიორი, რა ხდება ტატიკო? აბა რა ივაჭრეთ დღეს? ელემენტები გავყიდეთ. მართლა? კი. რას იძახი? კიდევ რა იყო? მუშაობა იყო? ცოტა იყო კი და ელემენტები გავყიდეთ, ფეჩის რადიატორი გამოვწმინდეთ. ჩემი და რავი, პომპა შევცვალეთ და 1000 რაღაცები და 1000 ლარი რას იძახი? რა? და აი. 2 3 4 5 6 7 8 9 10. გაიხადე. 3 4 500 შენ 500 მე. გაიხადე. ბარაქა, ბარაქა, ტატიკო, მეგონი ბიზნესი კარგად მიდის. კი, მაგრად მიდის. იო, ვისაც მეგობრებო, დაგჭირდებათ პრიუსის ელემენტები, გაწმენდა, რა ვიცი, ყველაფერი აქ ტატიკო აკეთებს. ტატიკოს ჩავაბარე ჩემი ბიზნესი რა, იდექში და ყველაფერს მოხედავთ ხუთიანზე რა. მობრძანე და ყველაფერს ხუთიანზე. სად არის მისამართი კიდევ ვუთხარი, რომ ხალხს ეშლება. სად გვაქვს მისამართი? რა ადგილია, სად გავხსენიოთ? მესამე კვარტალი, 38 კორპუსი. აგერა ვართ ახლოს. ყველას გელოდებით მეგობრებო, მეც აქ დავხვდებით. ტატო რას აკეთებ? მეგობრებო, ელემენტები ჯერ უნდა დავსვათ. უნდა შევამოწმოთ და მერე უნდა შევცვალოთ. ტატო რას აკეთებ? პროცენტობას ვამოწმებთ ელემენტების, რომ ცოტა დაბალ პროცენტებიანი რო არის, აი ისენი ამოვიღოთ და მაღალ პროცენტებიანი ჩავსვათ. რა ხდება ტატო? გამარჯობა მეგობრებო. ეს მანქანა დავასრულეთ, ანუ კრიშკის პრაკლადკა იყო შესაცვლელი, კრიშკის პრაკლადკა გამოვცვალეთ და ეხლა აწყობას ვაკეთებთ რა. ეხლა ამ მანქანას ავაწყობ და გაიმართება კარგად. ტატო რა შვებ? კრიშკის პრაკლადკას ავცვლი, მეგობრებო. ასე იცვლება კრიშკის პრაკლადკა. ტატო რა ხდება? კრიშკის პრაკლადკა უნდა შევცვალოთ, უნდა გავწმინდოთ და უნდა გავასუფთავოთ. სვეჩებიც უნდა შევცვალოთ პახოდ. პახოდ. სწავლა ხო ყველას დაგზარებია. მამას ვპარავთ პერემიჩკებს, გადაშლი წიგნს და მარცხენა მხარეს წითელი, მარჯვნივ ყვითელი და ვაერთებთ ყურებზე და ასე გადავა ცოდნა თავში. ტატუ არ ჩერდება და ტატო რას აკეთებ? აბა ვკითხოთ ტატოს. ჩვენ გამარჯობა მეგობრებო. ჩვენ ძველ GS-ზე და ახალ GS-ზე გავწმინდეთ ელემენტები და ერთი GS-ი ავაწყეთ უკვე დავზბორეთ, ახლა მეორეს ვზბორავ, რა. ავაწყობ და ორივე მანქანა გაიმართება მეგობრებო და გამოგვიწერეთ კიდე რა. საღოლ ტატო. ტატო რას აკეთებ? ფუჟენის ელემენტები არის დამჯდარი და იმეებს ვტენით მეგობრებო. შეიცვი და წევე. რა მიშლის ნერვებს იცი? რა? რა იმიშლის და არ მუშაობდი და ასე თუ ისე ხა ფული მქონდა. დროა თავზე საყრელად. ბიჭო და ახლა ვმუშაობ, არც ფული მაქვს, არც ნერვები მაქვს, არც დრო მაქვს და ვაფშე ზაფხულამდე არ დამირეკო რა, იმენა ნერვები მეშლაო, სულ არ მოდივარ სამსახურში, ამალივე თავი. მე მარტო არ მივდივარ ამის. ტატო რას აკეთებ ტატო? X-ზე ფეჩის რადიატორს ავწმინდათ მეგობრებო და გამოგვიწერეთ. 31 დეკემბერიაო, დღესო და ხვალეო ახალი წელიაო. რა ის ახალი წელია? არაო, 12-ო რო გარაცდებო ეგრევე. ხო, 12-ს რო გარაცდება. ყოველ ახალ წელს ახალი წელი მის გოგო. ყოველ წელს ახალი შარშან ხო იყო ახალი წელი, რა ვერ დაძველი. ერთხელ ხო იყო? ხო. ერთხელ კი არა 2024 ჯერ ყოფილა, თურმე. ჯერ მე? რა ვერ დაიღალე. 2024 მე ჯერ ბიჭო შენ არ იცი თუ არა. ხო, არ იცი შენ ჯერ რა ის ახალი წელია მე ვმუშაობ აგერ და რა ის ახალი წელია გამაგებიეთ ერთი. არა, თუ ახო გილოცავთ, კაი, თუ გილოცავთ. თუ მოდის გილოცავთ, ხო, მაგრამ რა ვიცი ახლა. მე რომ მუშაობ? მე ხო, ეგი რაცხვანაირადაა ახლა. მაშინ დაგვალაგებიეთ, კაროჩე. ახალი წელი თუ რატომ მუშაობ, გაგვეცით პასუხი. ხო, რა ვიცი. გილოცავთ ისე? გილოცავთ. გამარჯობა. უკვე გაგიმარჯვეთ ამ ჭიქით მეგობრებო. განსხვავებული. განსხვავებული. მაინც რიგები აღარ არის და აბა ტატო რას აკეთებ ტატო? გამარჯობათ მეგობრებო, დამდეგს გილოცავთ და აი ყველა მანქანა გავუშვით, ვაფშე აღარ არის რიგები. ეს ჩვენია. ეს ჩვენი ესეც წავა მეგობრებო. ხო და ეხა ჩემ მოსწავლეს ვასვენებ რა ცოტა ხანი და მერე დაგვიბრუნდება ისევე რა. მადლობა დიდი ბატონო ტატო. ერთ სამამდე გემშვიდობები რა. მადლობა მოდით. აუცილებლად გამოიწერეთ ეს გვერდი და გამოგვიწერეთ მეგობრებო და რავი სამში გამოვალთ და შევუდგებით ისევე საქმეს და დამდეგს გილოცავთ სულ ყველას. მრავალს და ეს არის სულ ყველას. მეგობრებო, ყველა ბიზნესს მივედე მოვედე, თითქმის არც ერთმა არ გამიმართლა და გადავწყვიტე სმარტების დაშლილები ჩამომეტანა, პრიუსის ელემენტები ჩამომეტანა, დაჟე აგერ ტატიკო იქნება დირექტორი, მეგობრებო. მიწერეთ, ვისაც დაგჭირდებათ პრიუსის ელემენტები, სმარტების დაშლილები, პრიუსის ელემენტებსაც ამოწმებს. კიდე რას აკეთებ ტატიკო? ქამრის ელემენტებს, დიაგნოსტიკას უკეთებს. დიაგნოსტიკა და რავი, ყველაფერს ყველაფერს რა, სად ვიმყოფებით? დიგმის მასივში, მესამე კვარტალი, 38 კორპუსი. ყველაზე წყნარი გარემო არის, რიგებიც არ მოგიწევთ, მოხვალთ, ტატიკო შეეხმიანებით, ტატიკო არის დირექტორად ვაყენებ აქ. დაჟე ხელობაც იცის რა, ყველას გელოდებით და ძალიან მაგარი იქნება. იო.